მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვართ Skin Club-ზე, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ხო და გვაქვს $1000 დეპოზიტზე. დაალაიქეთ ეს ვიდეო აუცილებლად, არხი გამოიწერეთ და აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 7% ზეიდან. ასე რომ მოდით დავიწყოთ უკვე ერთი ცალი Doppler fight case. წინა ვიდეოები ძალიან იდეალური გამოვიდა. აბა აქ თუ რას და არაფერი არ დაგვიდო. იდეალური ვიდეოები გამოგვივიდა და ვეცდებით რომ დღესაც არ დავაგდოთ ის ხოდი, რაც გვქონდა წინა ორ ვიდეოში. 25,000-ზე ავედით, ეხლა $1000 გავყიდე, რომ ეს ვიდეო გადამეღო. $1000 გავყიდე, რა სიტყვა? $1000-ის სკინები გავყიდე. მოდი აბა მეიჟორი გავყიდე. მეიჟორი $90-დან აგე 73 დოლარზე ჩამოვიდა. ნეტა რატო? დევს ისევ მედუზა, მედუზა დევს. მედუზა დევს, მაგრამ დაგვიგდო Ice Coaled, რომელიც ღირს $18. ცუდია. კაი, მოდი გავხსნათ, იცი რა გავხსნათ? მე მინდა 99, არა, მაქვს, კაი, მოდი ჯერ ეს გავხსნათ ორი ცალი. მერე გავხსნი Lady Luck-ს ან $76, ესეც მეტი არ არის. ჰა, Lady Luck-ი გავხსნა ეხლა. სადაა აგერა. კაი, მოდი ამას გავხსნი Lady Luck-ს არა. და გავხსნი მერე Maelstroms. Maelstroms-ში აქ რამდენი ისაა შეხედეთ. ექსკლუზივი. და დაგვიგდო, რა თქმა უნდა, Player 2. აბა რა, ეგრე უნდა. მადლობა Player 2, რომ $50-იანი ხარ. მელშტორმი მინდა. სად არის მელშტორმი? მელშტორმის ქეისი გვინდა, სადაც აქეთა მხარეს მახსოვს რო იდო. აი აქაა დაბლა სადაც $100 99 დოლარიანი უნდა იყოს. აგერაა. დაგვიგდე რამე. ძალიან კაი რაღაცეები დევს ამ ქეისში. და რას დაგვიგდებ? რატო ღირს ეს ესე ძვირი? წამოვა ერთიც ჯანდაბას. რადგან 225 დოლარიანი დაგვიგდე, აჰა, გავთიშეთ ჩავ და წავიდა. 125 დოლარი უცბად ჩავპროფიტდი. აა. გასაგებია. აქეთ იქით მშვენიერი რაღაცები და დაგვიგდა 12 დოლარიანი. კარგი. ეხლა მე ავწევ აი აქ და რაღაცები წეღან დავინახე და მაინტერესებს რა არის. სად დავინახე, ოღონდ კი არ მახსოვს. ზემოთ? აი აქ, აი ეს რა ხდება აქ? Event case-ებია რაღაც. Redstone-ი. დავაი აბა, ხუთი ცალი, 158 დოლარი. არა, ხუთი ბევრია, სამი რო ის მეორეც გავხსნათ გვერდზე რა თქმა უნდა. აუ, აქ არ იყო? აქ მე მგონი არ იყო ის ექსკლუზივი. ნუ ბოდიში. რაც დავატრიალეთ, იგივე დავაგდეთ დაახლოებით. 79 დოლარი. რა დევს აქ? რა დევს კი არა, აქ დევს თუ დევს თურმე. აბა დამოდეთ. 52 დოლარი დაგვრჩა კიდე ერთ რამეს გავხსნი. ცუდია, ეს იაფი ღირს 14 დოლარი. კაი, 52 დოლარად რა გავხსნათ? 52 დოლარად რა გავხსნათ? განაქვთ кейსი. და მივიდივართ აპგრეიდებში, როგორც ვატყობ. რამე ისეთი მაინც დამიგდე, რომ ეგრევე აპგრეიდში წავიდე რა. აი ეს, ო, 26 დოლარი ყოფილა. კაი, აპგრეიდი. გადავდივართ ბოლო გვერდზე. ეს არის 145 დოლარი, უნდა გავუშვათ 500 დოლარში. ნუ რა თქმა უნდა. ესე და აი აქ აგდებ. მოიცადე, აი ესე. მიდი რა. არა, კარგი. ანუ მარცხნივ დაიწყო. მარცხნივ თუ დაიწყო, ეხლა მარჯვნივ ვოჭვენ უნდა დააგდო უკვე. მარცხნივ აღარ უნდა წაიღოს ამდენჯერ. არ უყვარს მარცხენა მხარე. 171 დოლარი 500 დოლარში. ეს flip knife-ი არ მოეწონა. კაი, აბა, აბა დელაო, ოკეი, კაროჩე, აი ესე რა. მარჯვენა მხარეს რაღაც პონტში მარჯვენა მხარეს უნდა დააგდოს. აა, ისევ მარცხნივ დააგდო. თან იმინა მარცხნივ ძალიან ნერვებს მიშლის. ესე. ეს არის 300 დოლარი. ამ 300 დოლარით უნდა დავაქამბექოთ ეხლა ჩვენ. მოდი, კაი, ცოტა პროცენტულობაც ბევრი რო გვქონდეს 700 დოლარში, ეს flip knife-ი იყოს. აქეთ უნდა დააგდო რა, აქ თხოვ. რომ მოვიხოდოთ. სამჯერ ზედზედ სულ ერთ და იგივე ადგილას დააგდო ხალხო. აი აქედან აი აქამდე დააგდო სამივეჯერ. გაიფეთ პროსტა რა. კარგი, ამას არ ესმის, ანუ ნორმალური ხო? 1600 დოლარი რა ნაში გავუშვა? 4000-ში, რა თქმა უნდა. ძალიან ნერვები მომიშალა ეხლა. ეს ხელთათმანი მაქვს? არ მაქვს. 4200 დოლარი, 34%. ესე თუ წავაგეთ ახლა. ჯადოა? ანუ აი ამ ადგილას ჯადოა? რანაირად? რატო ვაგდებს? კაი, პროსტო სატესტოდ უშვებ ამას ერთ ცალს და მეტი აღარაფერს აღარ გავუშვებ. ჯადოა მე მგონი და კაი, 4000 დოლარი. რამდენი პროცენტია? აი აქ უნდა დავდო რა, მკიდია. მაი პროსტო მაინტერესებს. აა, მე აქეთ რო მოვხსენი ჯადო. ჯადოების მოხსნა ხალხო თუ გინდათ მომმართეთ, ეგ რო ვხსნი. აი ეგრევე. წავედი რა. არ იყო დღეს ჩემი დღე. ჯადო მედო, მაგრამ კი მოვიხსენი, მაგრამ ნუ ალბათ შემდეგ ვიდეოში არ გადამომყვება. დალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ და აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადავალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხებათ 7% ზემოდან. მე დღეს დაგემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე. პაკა.